დადებითად უნდა შეფასდეს დაწესებულებებში არსებული ვითარება მოთხოვნის საჩივრის შეტანის უფლების რეალიზებისათვის, აუცილებელი მატერიალურ-ტექნიკური საშუალებების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. მიუხედავად ამისა, კვლავ არის შემთხვევები, როდესაც პატიმრებს ბოლო ორი წლის განმავლობაში სხვადასხვა პერიოდში არ ჰქონდათ მატერიალურ-ტექნიკური საშუალებები. საჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტრო იზიარებს სახალხო დამცველის რეკომენდაციას და აპირებს დამატებითი ზომების გატარებას, რათა პენიტენციურ დაწესებულებებში პატიმრები სრულად იყვნენ უზრუნველყოფილი შესაბამისი მატერიალურ-ტექნიკური საშუალებებით. მოთხოვნის საჩივრის რეგისტრაციისა და ადრესატისათვის გაგზავნის კუთხით აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ საჩივრების შემტან პატიმართა უმრავლესობას ეცნობა საჩივრის რეგისტრაციის ნომერი, თუმცა საყურადღებოა, რომ კონფიდენციალური საჩივრის შეტანის შემთხვევაში ყოველი მესამე პატიმარი აღნიშნავს, რომ მათ არ მიუღიათ საჩივრის რეგისტრაციის ნომერი. პატიმრების უმრავლესობის განცხადებით საჩივრების ყუთთან არ გამოუკრავთ გადაგზავნილი საჩივრის რეგისტრაციის ნომერი და შესაბამისი კონვერტის კოდი. ხაზგასასმელია, რომ სარეგისტრაციო ნომრის შესახებ ინფორმაციას აწვდიან პირდაპირ საქმეებში, რითაც შესაძლებელი ხდება კონფიდენციალური საჩივრის ავტორის იდენტიფიცირება. კვლევის დროს დაფიქსირდა შემთხვევები, როდესაც საჩივარი განსახილველად იმ პირს გადაეგზავნა, რომლის ქმედებასაც ეხებოდა საჩივარი. სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტრო არ იზიარებს სახალხო დამცველის პოზიციას გაგზავნილი კონფიდენციალური საჩივრის რეგისტრაციის ნომრისა და შესაბამისი კოდის საჩივრის ყუთთან გამოკვლასთან დაკავშირებულ პრობლემებზე. მიუხედავად ამისა, სამინისტრო მზადყოფნას აცხადებს, მიიღოს მონაწილეობა აღნიშნული რეკომენდაციის განხილვაში. ჩატარებული სოციოლოგიური კვლევის შედეგებმა აჩვენა, რომ პატიმრების აბსოლუტური უმრავლესობისათვის სარეგისტრაციო ნომრის შესახებ ინფორმაციის მიწოდება არ ხდება კონფიდენციალურობის დაცვით. პრობლემას წარმოადგენს დახურული ტიპის დაწესებულებაში მყოფი პატიმრის მიერ თანხმობრივი პირის გარეშე საჩივრის ყუთით სარგებლობის შეუძლებლობა. ასევე რიგ დაწესებულებებში საჩივრების ყუთი სათვალთვალო კამერების ხედვის არეალში ხდება. კონფიდენციალურობა ირღვევა, როდესაც სოციალური სამსახურის თანამშრომლის დახმარებით საჩივრის დაწერისას საკანში უსაფრთხოების თანამშრომელიც იმყოფება. დახურული ტიპის დაწესებულებებში კონფიდენციალური საჩივრის დასაწერად საჯირო კონვერტის მიღება იდენტიფიცირების გარეშე არ ხდება. კონფიდენციალურობის აშკარა დარღვევის პრაქტიკას წარმოადგენს კონვერტის მოთხოვნისას სოციალური სამსახურის თანამშრომლის მიერ კონვერტის ნომრის და პატიმრის სახელისა და გვარის ჩანიშვნა. შემაშფოთებელია სახალხო დამცველის აპარატიდან მჯავრდებულებისათვის გაგზავნილი კორესპონდენციის გახსნილ მდგომარეობაში დარიგება, აგრეთვე დაწესებულების თანამშრომლების მიერ დახურული კონვერტების პატიმრის დანდასწრებით გახსნა და მათ პირად საქმეში ჩადება. საჩივრების მოთხოვნისა და განცხადების განხილვის სხვადასხვა ვადის გამო პრობლემას წარმოადგენს პენიტენციური სისტემის სხვადასხვა ერთეულის მიერ პატიმრობის კოდექსით გათვალისწინებული მოთხოვნისა და საჩივრის, ასევე ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსიდან გამომდინარე განცხადების დიფერენცირება და დადგენილ ვადაში რეაგირება. პატიმრების მოთხოვნების საპასუხოდ დამკვიდრებულია დროული, მაგრამ შაბლონური პასუხების გაცემის პრაქტიკა. კერძოდ კი, მოთხოვნის საჩივრის განცხადების ადრესატი პენიტენციური სისტემის ერთეულებით ძალიან მოკლე ვადებში უგზავნიან პატიმარს პასუხს. თუმცა ეს პასუხის უმეტესწილად წარმოადგენს არა მოთხოვნის საჩივრის განცხადების განხილვის შედეგად მიღებულ გადაწყვეტილებას, არამედ უფრო შუალედურ პასუხს, რომელიც ადასტურებს, რომ ადრესატმა მიიღო პატიმრის მოთხოვნა, საჩივარი განცხადება. საყურადღებოა ის ფაქტი, რომ საჩივრის განხილვის ვადის გაგრძელების შემთხვევაში არ ხდება მომჩივნის განცხადებლის წერილობით სათანადო ინფორმირება ვადის გაგრძელების აუცილებლობის შესახებ. უარყოფითად უნდა შეფასდეს ის გარემოება, რომ საჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტროს, სამედიცინო დეპარტამენტისა და გენერალური ინსპექციის მიერ საჩივრის განხილვის ვადები პატიმრობის კოდექსით განსაზღვრული არ არის. პრობლემურია გენერალური ინსპექციის მეთოდოლოგია. საკითხის შესწავლისას, კერძოდ ისინი ძირითადად შემოიფარგლებიან მხოლოდ პატიმრისა და ადმინისტრაციის წარმომადგენლების გამოკითხვით. გენერალური ინსპექციის წარმომადგენლები ყველა შემთხვევაში არ სწავლობენ დოკუმენტურ და სხვა მტკიცებულებებს, არ გამოკითხავენ სხვა პატიმრებს და სხვა მოწმეებს. ასევე გამოკითხვისას ადმინისტრაციის წარმომადგენლებს უსვამენ მისახვედრ კითხვებს და მიღებულ პასუხებს არ ამოწმებენ სხვა წყაროებით. საქმეების წარმოება წყდება იმ არგუმენტით, რომ არ დადასტურდა დარღვევის ფაქტი. მაშინ, როდესაც ჩამოწერი ცნობებში არგუმენტაცია ძირითადად მოიცავს მხოლოდ მიღებული აღსთა განმარტებების აღწერას და ბოლოს დასკვნას, რომ არ დადასტურდა დარღვევის ფაქტები. საჯელ აღსრულების დახურული ტიპის დაწესებულებებში პრობლემებია პატიმართათვის განკუთვნილი პასუხების გადაცემის საკითხთან დაკავშირებით. კერძოდ,
პატიმარს აცნობენ მისი განცხადების პასუხს, თუმცა არ უტოვებენ საკანში. არის შემთხვევები, როცა პატიმარი ვერ ახერხებს სათანადოდ გაეცნოს მიღებულ პასუხს და განახორციელოს შემდგომი რეაგირება. საანგარიშო პერიოდში საჯელახსრულების და პრობაციის სამინისტროს გენერალური ინსპექციის მიერ პატიმართა საჩივრებზე რეაგირების ანალიზმა აჩვენა, რომ გენერალური ინსპექციის მიერ განხორციელებული სამსახურეობრივი შემოწმება ფორმალურ ხასიათს ატარებს და ვერ ჩაითვლება ეფექტიან საქმიანობად. იგივე შეიძლება ითქვას მონიტორინგის სამართველოს მიერ განხორციელებული საქმიანობაზე. Სწორედ გენერალური ინსპექციისა და მონიტორინგის სამართველოს უფლებამოსილებების ურთიერთკვეთა და მონიტორინგის სამართველოს არაეფექტიანი მუშაობა გახდა ამ უკანასკნელის საჯელ აღსრულების დეპარტამენტთან ერთად გაუქმების მიზეზი, რაც უდავოდ დადებითად უნდა შეფასდეს. დადებითად უნდა შეფასდეს სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სამართველოს მიერ მდგომარეობის კრიტიკული შეფასებისა და დარღვევების გამოვლენის პრაქტიკა. მნიშვნელოვანია აღნიშნული სამართველოს საქმიანობის შემდგომი გაზდიერება და მისი შესაბამისი ადამიანური რესურსით უზრუნველყოფა. სპეციალური პრევენციული ჯგუფის აზრით, მნიშვნელოვანია სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სამართველოს სამუშაო მეთოდოლოგიის შემდგომი დახვეწა, თანამშრომელთა პროფესიული სწავლება, სამმართველოს უფლებამოსილებების შესახებ, პატიმართა სათანადო ინფორმირება და საქმიანობის გამჭვირვალობის უზრუნველყოფა. ერთი წერტილი, სამი წერტილი. თავისუფლების შეზღუდვის დაწესებულება. ზოგადი მიმოხილვა. 2014 წლის 3 ივნისს თბილისში გაიხსნა პირველი თავისუფლების შეზღუდვის დაწესებულება, რომელიც ამოქმედდა 2015 წლის იანვრიდან. თავისუფლების შეზღუდვის დაწესებულებაში განთავსებულნი არიან მჟავრდებულები, რომლებსაც პირობით ვადამდე გათავისუფლების ადგილობრივი საბჭოს გადაწყვეტილების საფუძველზე თავისუფლების აღკვეთა თავისუფლების შეზღუდვით შეეცვალათ. თავისუფლების შეზღუდვის დაწესებულებაში ასევე განთავსდებიან პირები, ვისაც სასამართლო თავისუფლების შეზღუდვას შეუფარდებს. აღნიშნული დაწესებულება ორიენტირებულია მჟავრდებულთა საზოგადოებაში სრულფასოვან ინტეგრაციაზე. გარე სამყაროსთან კონტაქტის შესანარჩუნებლად მშავრდებულებს გარანტირებული აქვთ უქმე დღეებში დაწესებულების დატოების შესაძლებლობა. წამება და სხვა სასტიკი არაადამიანური ან ღირსების შემლახავი მოპყრობა. აღსანიშნავია, რომ ვიზიტის დროს სპეციალური პრევენციული ჯგუფის წევრებს მშავრდებულების მიმართ დაწესებულების თანამშრომელთა მხრიდან ფიზიკური ძალადობის ან სიტყვიერი შეურაცხყოფის ფაქტების შესახებ ინფორმაცია არ მიუღიათ. უსაფრთხოება. თავისუფლების შეზღუდვის დაწესებულებაში ელექტრონული მეთვალყურეობის სისტემით არ იყო აღჭურვილი არცერთი საცხოვრებელი საკანი. ელექტრონული მეთვალყურეობის სისტემა მხოლოდ სამარტო საკნებშია დამონტაჟებული. მიღებული ინფორმაციის თანახმად, დაწესებულების თანამშრომლებს წლის განმავლობაში სპეციალური საშუალებები არ გამოუყენებიათ. დაწესებულებაში განხორციელებული ვიზიტის დროს მიღებული ინფორმაციის თანახმად, მშავრდებულთა შორის კონფლიქტური სიტუაციების აღმოფხვრას დაწესებულების თანამშრომლები მათთან საუბრით ცდილობენ. მიუხედავად ამისა, 2015 წლის განმავლობაში პატიმრებს შორის სიტყვიერი შელაპარაკებისა და ფიზიკური დაპირისპირების 19 შემთხვევა მოხდა. სპეციალური პრევენციული ჯგუფის შეფასებით დაწესებულებაში უსაფრთხოების დაცვის თვალსაზრისით პრობლემებია. კერძოდ, არსებობს მჟავრდებულთა შორის ძალადობის და წესრიგის დარღვევის მაღალი რისკი. შესაბამისად, აუცილებელია სათანადო ზომების გატარება, მათ შორის მჟავრდებულებზე სათანადო ზედამხედველობის და კონფლიქტების პრევენციის მიზნით. დაწესებულებაში თანამშრომელთა საკმარისი რაოდენობის უზრუნველყოფა და მათი სწავლება დინამიკური უსაფრთხოების პრაქტიკაში განხორციელების საკითხებზე. დღის განრიგი და სარეაბილიტაციო აქტივობები. არასაპატიმრო საჯელთა აღსრულების წესისა და პრობაციის შესახებ საქართველოს კანონის თანახმად თავისუფლებას შეზღუდული პირის შრომითი საქმიანობა ანაზღაურებადია. შენიშვნის დასაწყისი. მუხლი 44 ნაწილი მესამე. შენიშვნის დასასრული. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ მიღებული ინფორმაციის თანახმად, შენიშვნის დასაწყისი 2016 წლის 5 თებერვალს სახალხო დამცველის აპარატში შემოსული თავისუფლების შეზღუდვის დაწესებულების ხელმძღვანელის ნომერი 1557 წილადი 16 წერილი შენიშვნის დასასრული. 2015 წლის განმავლობაში დაწესებულების ტერიტორიაზე არსებულ მაკარონის აწარმოში ანაზღაურებად პოზიციაზე მხოლოდ 11 მსჯავრდებული იყო დასაქმებული. წლის მანძილზე დაწესებულებაში განხორციელდა სხვადასხვა სარეაბილიტაციო პროგრამები, რაც მისასალმებელია, თუმცა მნიშვნელოვანია მსჯავრდებულებს წლის განმავლობაში მიეცეთ დაწესებულების ტერიტორიაზე არსებულ ანაზღაურებად საწარმოებსა და საამქროებში დასაქმების საშუალება. სამედიცინო მომსახურება.
სანგარიშო წლის განმავლობაში სამოქალაქო სექტორის სამკურნალო დაწესებულებებში 15 მსჯავრდებული გაიგზავნა. მათგან ერთი გეგმიური წესით, სახელმწიფო ხარჯით, სამი სასწრაფო წესით, ასევე სახელმწიფო ხარჯით, ხოლო 11 ის შემთხვევა გეგმიური წესით საკუთარი ხარჯით. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ მსჯავრდებულთა სამედიცინო ბარათებში არსებული ჩანაწერების საფუძველზე იკვეთება, რომ რიგ შემთხვევებში მსჯავრდებული საჭიროებს კონკრეტული ექიმ სპეციალისტის კონსულტაციას, თუმცა მკურნალობა აღნიშნული კონსულტაციის გარეშე დაწესებულების ექიმის მიერ ენიშნება. დაწესებულებაში არ არის უზრუნველყოფილი ექიმ სპეციალისტთა კონსულტაციები. დაწესებულების მთავარი ექიმი თავის თავზე იღებს ყველა სახის კონსულტაციასა და მკურნალობის დანიშნას. რეჟიმი, დისციპლინური პასუხისმგებლობა და წახალისება. 2015 წლის განმავლობაში დაწესებულებაში დისციპლინური სახელის დაკისრების 48 შემთხვევიდან 24 შემთხვევაში მსჯავრდებულებს აეკრძალათ დაწესებულების ტერიტორიის დატოვება. დისციპლინური სახელების დაკისრების ძირითადი მიზეზები იყო სხვა პატიმრების ფიზიკური სიტყვიერი შეურაცხყოფა, დაწესებულებაში ნასვამ მდგომარეობაში ან დაგვიანებით გამოცხადება და დაწესებულების თანამშრომლის შეურაცხყოფა. კონტაქტი გარე სამყაროსთან. დაწესებულების დებულების თანახმად მსჯავრდებულს უფლება აქვს საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით უზრუნველყოფილი იყოს ხანმოკლე პაემნის უფლებით მშობელთან, მშვილებელთან, შვილთან, ნაშვილებთან, მეუღლესთან, დასთან, ძმასთან, თავისუფლების შეზღუდვის დაწესებულებიდან მიღებული ინფორმაციის თანახმად 2015 წელს 19 მსჯავრდებულმა ისარგებლა ოჯახთან პაემნის, ხოლო 7 მსჯავრდებულმა ადვოკატთან შეხვედრის უფლებით. მონიტორინგის შედეგად დადგინდა, რომ მსჯავრდებულები უზრუნველყოფილნი არიან კანონით გათვალისწინებული წერილობითი და სატელეფონო კომუნიკაციის საშუალებებით. ოჯახის წევრებთან ხანმოკლე პაემნისა და უქმე დღეებში დაწესებულების დროებით დატოვების უფლებით. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ გამოიკვეთა ტრანსპორტირებასთან დაკავშირებული სირთულეები, რის გამოც მსჯავრდებულებს უწევთ დაწესებულებიდან უახლოეს სამარშრუტო ტაქსის გაჩერებამდე საცალფეხო ბილიკით მისვლა. ეს განსაკუთრებით რთულია ზამთარში, ცივ და წვიმიან ამინში. 1-4 წერტილი. მდგომარეობა შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებულ ორგანოებში. 2015 წლის განმავლობაში მონიტორინგი ჩატარდა 59 პოლიციის სამართველოში და 31 დროებითი მოთავსების იზოლატორში, სადაც გასაუბრება შედგა 94 დაკავებულთან. მონიტორინგის მიმდინარეობისა სახალხო დამცველი სპეციალური პრევენციული ჯგუფის წევრები დაუბრკოლებლად დაიშვებოდნენ და თავისუფლად გადაადგილდებოდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სამართველოებსა და დროებითი მოთავსების იზოლატორებში. ვიზიტის ფარგლებში ყველა სამართველოსა და იზოლატორის თანამშრომლები კანონის მოთხოვნის შესაბამისად სრულად თანამშრომლობდნენ სახალხო დამცველის წარმომადგენლებთან და ხელს უწყობდნენ მათ მონიტორინგის სრულყოფილ განხორციელებაში. ზოგადი მიმოხილვა: 2014 წელთან შედარებით უმნიშვნელოდ შემცირებულია დროებითი მოთავსების იზოლატორში მყოფ პირთა რაოდენობა. ამასთან 2015 წელს 2014 წელთან შედარებით სხეულის დაზიანების 916 შემთხვევით ნაკლები დაფიქსირდა. შემცირებულია ასევე პოლიციის მიმართ პრეტენზიით მიმართვის შემთხვევები, 30 შემთხვევით ნაკლები. მიუხედავად ამისა, წამებისა და სხვა არასათანადო და სპეციალური პრევენციული ჯგუფი მიიჩნევს, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში ადამიანის უფლებათა დაცვის მდგომარეობა გაუარესებულია. 2015 წელს 2014 წელთან შედარებით გაიზარდა პოლიციის თანამშრომლების მიერ არასათანადო მოპყრობის ფაქტების გამოძიების შესახებ საქართველოს მთავარ პროკურატურაში გაგზავნილი სახალხო დამცველის წინადადებების რაოდენობა. წამებისა და სხვა არასათანადო მოპყრობის მაღალ რისკებს ასევე ადასტურებს სპეციალური პრევენციული ჯგუფის მიერ ჩატარებული კვლევა. სახალხო დამცველს მიაჩნია, რომ 2015 წელს მწვავედ დგას პოლიციის მიერ დაკავებული პირების მიმართ არასათანადო მოპყრობის საკითხი და შეშფოთებულია იმ ფაქტით, რომ უმეტეს შემთხვევაში გამცხადებელთა აღს და განმარტებებში იკვეთება ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობისთვის პოლიციის თანამშრომელთა წინასწარი მიზანმიმართული მზადება და მისი განხორციელება აღიარებითი ჩვენების მიღების მიზნით, რაც წამების დანაშაულის მაკვალიფიცირებელი ნიშანია. ცალკეულ შემთხვევებში პრობლემური იყო პოლიციის მიერ დაკავებული პირების ისეთი სამართლებრივი დაცვის გარანტიების უგულებელყოფა, როგორიცაა უფლებების განმარტება, ოჯახთან და ადვოკატთან დაკავშირება. წამებისა და სხვა არასათანადო მოპყრობის მაღალ რისკებს შეიცავს პოლიციის მიერ პირთა გამოხატული და თავისუფალი თანხმობის გარეშე ჩატარებული ეგრეთ წოდებული გასაუბრების პრაქტიკა პოლიციის ავტომანქანაში ან სამართველოში, გაყოფილებაში, რაც ფაქტობრივად წარმოადგენს საპროცესო უფლებების განმარტების გარეშე თვითნებურ დაკავებას. სახალხო დამცველი უარყოფითად აფასებს იმ გარემოებას, რომ არც პოლიციის სამმართველოში და არც დროებითი მოთავსების იზოლატორებში არ წარმოებს რეესტრი,
რომლითაც შესაძლებელი იქნებოდა იმის გარკვევა, თუ რამდენმა პირმა მოითხოვა ოჯახის ინფორმირების, ან ადვოკატის მოთხოვნის უფლებით სარგებლობა და რამდენმა ისარგებლა ამ უფლებებით. სახალხო დამცველი დადებითად აღნიშნავს ადვოკატის ხელმისაწვდომობის მხრივ ზოგადად არსებულ მდგომარეობას და დაკავების ადგილებში ადვოკატთან კონფიდენციალურად გასაუბრების შესაძლებლობას. მიუხედავად ამისა, სერიოზულ პრობლემად მიიჩნიეს მონიტორინგის დროს დაფიქსირებულ რიგ შემთხვევებს, როცა დაკავებულის მიერ ადვოკატის ხელმისაწვდომობისა და სხვა პროცესუალური უფლების სარგებლობის მოთხოვნის გამო პოლიციის მხრიდან სავარაუდოდ ადგილი ჰქონდა ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას. ადვოკატის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით პრობლემულია ის ფაქტი, რომ ადმინისტრაციული წესით დაკავებული პირები ფინანსური სახსრების არარსებობის თუ სხვა მიზეზის გამო თითქმის არასდროს არ სარგებლობენ ადვოკატის დახმარებით. ამავე დროს არსებული საკანონმდებლო ბაზა ვერ უზრუნველყოფს უფასო იურიდიული დახმარებით მოსარგებლე დაკავებული პირებისათვის სამართალ წარმოების პირველივე ეტაპიდან ადვოკატის მომსახურებას. ეს საკითხი განსაკუთრებით მწვავე დგას რეგიონებში, სადაც უფასო იურიდიული დახმარების ხელმისაწვდომობის პრობლემურობასთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციების უფასო სამართლებრივი დახმარების პროგრამებიც ნაკლებად ხელმისაწვდომია. დროებითი მოთავსების იზოლატორში მყოფი პირების არასათანადო მოპყრობისგან დაცვის მნიშვნელოვან სამართლებრივ გარანტიას წარმოადგენს ადმინისტრაციის მიერ დაკავებული პირების სხეულზე არსებული დაზიანებების შესახებ საგამოძიებო ორგანოსთვის შეტყობინების გაგზავნის პროცედურა. აღსანიშნავია, რომ დაკავებული პირების სხეულზე არსებული დაზიანებების შესახებ პროკურორს შეტყობინება იზოლატორის უფროსის შეხედულებისამებრ და ამ პროცედურის მარეგულირებელი კონკრეტული წესი დადგენილი არ არის და გაურკვეველია. კონკრეტულად რა შემთხვევაში ეგზავნება შეტყობინება პროკურორს. პრობლემას წარმოადგენს ის ფაქტიც, რომ პროკურატურის მიერ სათანადო დახდება დროებითი მოთავსების იზოლატორებიდან გაგზავნები დაკავებული პირების პრეტენზიების შესწავლა და გამოძიების ჩატარება. საქართველოს სახალხო დამცველს მიაჩნია, რომ ადამიანის უფლებათა დაცვისა და მონიტორინგის დეპარტამენტის მონიტორინგის სამსახურის შემოწმების პრაქტიკა ვერ უზრუნველყოფს დროებითი მოთავსების იზოლატორებში ადამიანის უფლებების დაცვის მდგომარეობის საკითხის სათანადო შესწავლას. შემოწმებისას ყურადღება მახვილდება იზოლატორების საქმიანობის უფრო ადმინისტრაციულ და ტექნიკურ მხარეზე და არა დაკავებული პირების მიმართ პოლიციის მხრიდან შესაძლო არასათანადო მოპყრობის დოკუმენტირების ხარისხზე და ამ მხრივ მათი უფლებების დაცვის მდგომარეობაზე. უცვლელია სახალხო დამცველის პოზიცია დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნასთან დაკავშირებით და მიიჩნევს, რომ უაღრესად მნიშვნელოვანია ისეთი მექანიზმის შექმნა, რომლის მანდატიც იქნება სამართალ დამცავთა მხრიდან დაკავებულ პირთა წამებისა და არაადამიანური მოპყრობის სავარაუდო ფაქტების ეფექტიანი გამოძიება. წამება და სხვა არასათანადო მოპყრობა. 2014 წელს პოლიციის მხრიდან არასათანადო მოპყრობის სავარაუდო ფაქტების შესახებ გამოძიების დაწყების თაობაზე საქართველოს სახალხო დამცველის მიერ საქართველოს მთავარ პროკურორს 7 წინადადება გაეგზავნა, ხოლო 2015 წელს 11 წინადადება. ამასთან აღსანიშნავია, რომ 2014 წელს ძირითადად ტენდენციად გამოიკვეთა პოლიციელების მიერ დაკავებისას ძალის გადამეტების პრაქტიკა, რაზეც მათ შორის საუბარია სახალხო დამცველის 2014 წლის საპარლამენტო ანგარიში. ხოლო 2015 წელს იკვეთება უკვე დაკავებული პირების მიმართ პოლიციის თანამშრომლების მიერ არასათანადო მოპყრობის ტენდენცია. 2015 წელს 2014 წელთან შედარებით გაიზარდა პოლიციის თანამშრომლების მიერ არასათანადო მოპყრობის ფაქტების გამოძიების შესახებ საქართველოს მთავარ პროკურატურაში გაგზავნილი სახალხო დამცველის წინადადებების რაოდენობა. ასევე შემაშფოთებელია ის გარემოება, რომ სახალხო დამცველის მიერ 2015 წელს საქართველოს მთავარი პროკურორისთვის გაგზავნილი 11 წინადადების საფუძველზე გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის საფუძველზე და ეს მაშინ, როცა სახალხო დამცველის წინადადებებში მითითებული გარემოებები შეიცავს წამების და არაადამიანური ან დამამცირებელი მოპყრობის ნიშნებს. სახალხო დამცველი მოუწოდებს საქართველოს პროკურატურას, რომ მსგავს შემთხვევებში გამოძიება დაიწყოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 პირველი და 154 მესამე მუხლებით. მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს პოლიციის მიერ დაკავებული პირების ისეთი სამართლებრივი დაცვის გარანტიების უგულებელყოფა, როგორიცაა უფლებების განმარტება, ოჯახთან და ადვოკატთან დაკავშირება. ასევე განსაკუთრებით საყურადღებო საანგარიშო პერიოდში, როგორც ეს დაკავების ოქმებშია მითითებული, პოლიციის მიმართ მოქალაქეების აგრესიის გამოვლენის ტენდენცია. რა დროსაც პოლიციის თანამშრომელთა არასაკმარისი კვალიფიკაციის პირობებში მაღალია მათი მხრიდან ძალის გამოყენების და შესაბამისად ძალის გადამეტების ალბათობაც. არასათანადო მოპყრობისგან დაცვის ძირითადი გარანტიები: დაკავებულის ინფორმირება უფლებების შესახებ. სახალხო დამცველს
მიაჩნია, რომ პირის გასაუბრებისთვის პოლიციის ავტომობილსა თუ განყოფილებაში გადაყვანის პრაქტიკა ქმნის უკანონო დაკავებასა და არასათანადო მოპყრობის მაღალ რისკს. პირისათვის თავისუფლების აღკვეთის ნებისმიერ შემთხვევაში მას დაუყოვნებლივ და გასაგებად უნდა ეცნობოს უფლებების შესახებ. სპეციალური პრევენციული ჯგუფის მიერ ჩატარებული შემოწმების შედეგად დადგინდა, რომ ზოგიერთი პოლიციის სამართველოში პირთა შემოყვანის დროს წინ უსწრებს მათი ფაქტობრივი დაკავების დროს სამართველოში შემოყვანისას. ისინი ოფიციალურად დაკავებული არ ყოფილან და დიდი ალბათობით მათთვის არ განუმარტავთ არანაირი უფლება. სახალხო დამცველს მიაჩნია, რომ დროებითი მოთავსების იზოლატორში მიყვანილ ყველა პირს მკაფიოდ და მისთვის გასაგებად უნდა განემარტოს არამხოლოდ პროცესუალური უფლებები, არამედ ყველა ის უფლება და ასევე მოვალეობები, რაც მას უშუალოდ იზოლატორში ყოფნისას აქვს. ოჯახის ინფორმირება დაკავების შესახებ. ადვოკატისა და ექიმის ხელმისაწვდომობა. ოჯახის ინფორმირება. საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 157 მუხლის პირველი ნაწილის თანახმად, პირის დაკავებიდან არაუგვიანეს 3 საათისა, პროკურორმა ან მისი დავალებით გამომძიებელმა უნდა შეატყობინოს დაკავებული პირის ოჯახის წევრებს ან მესამე პირებს დაკავების შესახებ. საქართველოს ადმინისტრაციული სამართალდამღვევთა კოდექსის 255 მუხლის პირველი ნაწილის გ-ქვე პუნქტით გათვალისწინებულია დაკავებული პირის უფლება სურვილის შემთხვევაში მისი დაკავების ფაქტი და ადგილსამყოფელი ეცნობოს მის მიერ დასახელებულ ახლობელს. პოლიციის მიერ ოჯახის წევრების ან ადვოკატისთვის დაკავების შესახებ ინფორმაციის მიწოდების პრაქტიკა განსხვავებულია. ზოგიერთ შემთხვევებში პოლიციის თანამშრომელი ბრალდებულს უფლებას აძლევს ოჯახის წევრს მისი საკუთარი ტელეფონით, მხოლოდ მას შემდეგ, რაც გადაამოწმებს, რომ პირი, რომელსაც ბრალდებული ურეკავს, ნამდვილად მისი ოჯახის წევრია, დაუკავშირდეს ან და პოლიციის თანამშრომელი თავად რეკავს ბრალდებულის მიერ მითითებულ ტელეფონის ნომერზე და აცნობებს ოჯახს. ამასთან არც პოლიციის სამმართველოში, არც დროებითი მოთავსების იზოლატორებში არ წარმოებს რეესტრი, თუ რამდენმა პირმა მოითხოვა ოჯახის ინფორმირების უფლებით სარგებლობა. რამდენმა ისარგებლა, ვინ დაუკავშირდა დაკავებული პირის ახლობლებს, რა ინფორმაცია მიაწოდა და ასე შემდეგ. რაც ქმნის შტაბეჭდილებას, რომ მაშინაც კი, როდესაც დაკავებული პირი ითხოვს, რომ მისი ოჯახის წევრებს ეცნობოდ დაკავების შესახებ, ეს პოლიციის კეთილ ნებაზე იქნება დამოკიდებული. რადგან ამ უფლებით სარგებლობის დოკუმენტირება არ ხდება რაიმე ერთიანი სისტემატიზებული რეესტრის სახით. აქედან გამომდინარე, ისეთ შემთხვევაში, როდესაც დაკავებული პირი ვერ სარგებლობს აღნიშნული უფლებით, რადგან მისი ოჯახის წევრები ან ახლობლები სატელეფონო კავშირით ხელმისაწვდომი არ იყვნენ, ძნელია დადგენა პოლიციის თანამშრომლებმა რეალურად განახორციელეს ზარი და ვერ დაუკავშირდნენ დაკავებულის ახლობლებს, თუ მათი მხრიდან თვითნებურად მოხდა პირისათვის ამ უფლების შეზღუდვა. დროებით მოთავსების იზოლატორებში, პატიმრობისა და თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებებში აღრიცხვიანობის სისტემის გაუმჯობესება შესაბამისი რეესტრების დახვეწის გზით გათვალისწინებულია ადამიანთა წამების, არახუმანური, სასტიკი ან პატივისა და ღირსების შემლახავი მოპყრობის ან დასჯის წინააღმდეგ ბრძოლის 2015-2016 წლების სამოქმედო გეგმით. შესაბამისად, სახალხო დამცველს მიაჩნია, რომ რეესტრების დახვეწა უნდა მოიცავდეს ასევე დაკავებული პირის მხრიდან ოჯახისა თუ ადვოკატის ინფორმირების მოთხოვნის სათანადო დოკუმენტირებასაც. ადვოკატის ხელმისაწვდომობა. წამების საკითხებში გაერო სპეციალური მომხსენებელი 2015 წლის მარტში საქართველოში განხორციელებული ვიზიტის შესახებ ანგარიში აღნიშნავს, რომ ზოგადად ადვოკატის ხელმისაწვდომობის მხრივ დამაკმაყოფილებელი მდგომარეობაა და დაკავების ადგილებში პირებს ეძლევათ ადვოკატთან კონფიდენციალურად გასაუბრების შესაძლებლობა. თუმცა მიუთითებს, რომ ზოგიერთ შემთხვევაში დაკავებულის მხრიდან ადვოკატის ხელმისაწვდომობის თუ სხვა პროცესუალური უფლებით სარგებლობის მოთხოვნის გამო პოლიციის მხრიდან ადგილი ჰქონდა ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას. სახალხო დამცველს აქამდეც აღნიშნავს, რომ ადვოკატის ხელმისაწვდომობა უზრუნველყოფილი უნდა იყოს დაკავების მომენტიდან უმოკლეს ვადაში, რადგან დაშინების, ზეწოლის, შეურაცხყოფისა და სხვა სახის არასათანადო მოპყრობის საფრთხე ყველაზე მაღალია სწორედ თავისუფლების აღკვეთის პირველ ეტაპზე, როდესაც პირი განსაკუთრებულად მოწყვლადია. მიუხედავად იმისა, რომ ადვოკატის ხელმისაწვდომობის უფლება გარანტირებულია როგორც ადმინისტრაციულ, ისე სისხლის სამართლის პროცესში, პრევენციის ეროვნული მექანიზმის მონიტორინგის დროს გამოვლინდა ტენდენცია, როდესაც ადმინისტრაციული წესი დაკავებული პირები თითქმის არასოდეს სარგებლობენ ადვოკატის დახმარებით. სახალხო დამცველს მიაჩნია, რომ იურიდიული დახმარების შესახებ საქართველოს კანონი დადგენილი რეგულაციების მიხედვით ფაქტობრივად გამოირიცხება დაკავებული პირის მიერ დაკავების მომენტიდან უმაღლეს ლატაში ადვოკატის უფლების სარგებლობა, თუკი მას საკუთარი სახსრებით არ შეუძლია დაიქირავოს დამცველი.
დამატებით პრობლემურია დაკავებულის მიერ ადვოკატის მოთხოვნის ფაქტის დოკუმენტირება. სახალხო დამცველს მნიშვნელოვნად მიაჩნია, რომ ადვოკატის უფლებით სარგებლობის ყოველი მოთხოვნა იყოს დოკუმენტირებული და წარმოებდეს რეესტრი, რომელშიც ყოველი ასეთი მოთხოვნა და მასზე რეაგირება აღინიშნება. ექიმის ხელმისაწვდომობა. საანგარიშო პერიოდში დაკავების შემდეგ 251 პირი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო გადაყვანილ იქნა სამედიცინო დაწესებულებაში. დამკვიდრებული პრაქტიკის თანახმად, დროებითი მოთავსების იზოლატორში დაკავებული პირის შესახლებისას ხდება სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის გამოძახება. სასწრაფო დახმარების ექიმი დაკავებულ პირს უტარებს სამედიცინო შემოწმებას. სახალხო დამცველი მიესალმება ამ პრაქტიკას, ვინაიდან სასწრაფო დახმარების ექიმი არ ექვემდებარება შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავის საქმიანობას მისგან დამოუკიდებელია. სახალხო დამცველს ასევე მიაჩნია, რომ ყველა სამედიცინო შემოწმება უნდა ტარდებოდეს სამართალდამცავი ორგანოების მუშაკებისა და სხვა არასამედიცინო პერსონალის მოსმენისა და ვიზუალური დაკვირვების გარეშე. გარდა იმ ცალკეული შემთხვევებისა, როდესაც აუცილებელია სამედიცინო პერსონალის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის ექიმების მიერ დაზიანებების დოკუმენტირებასთან და დაკავშირებით შესწავლილ 740 საქმიდან კვლევის შედეგად გამოვლინდა 264 შემთხვევა, როდესაც გარეგნული დათვალიერების ოქმში მითითებულია დაზიანება, ხოლო სასწრაფო დახმარების ბრიგადის ექიმი დაზიანების შესახებ არ უთითებს. სახალხო დამცველს მიაჩნია, რომ იზოლატორებში შსსს სამედიცინო პერსონალის განთავსება ერთის მხრივ უზრუნველყოფს სწრაფ და დროულ სამედიცინო მომსახურების გაწევას, მაგრამ მეორეს მხრივ ამ პერსონალის მიუკერძოებლობის და დამოუკიდებლობის ხარისხის აეჭვა, რამაც შესაძლოა სამომავლოდ დაკავებულ პირთა მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტების იდენტიფიცირებას ხელი შეუშალოს. ამ მოცემულობის გათვალისწინებით, პრევენციის ეროვნული მექანიზმის განსაკუთრებული შესწავლის საგანი მომავალში სწორედ შსსს სამედიცინო პერსონალის საქმიანობა და მათი დამოუკიდებლობის ხარისხის განსაზღვრა იქნება. პროცედურული გარანტიები. აუდიო, ვიდეო ჩანაწერები. წამების პრევენციის ევროპული კომიტეტი მიიჩნევს, რომ პოლიციის განყოფილებებში დაკავებულთათვის მინიჭებული დაცვის ფუნდამენტური გარანტიები გამყარებული იქნება, თუ თითოეული დაკავებულისთვის ცალ-ცალკე იწარმოება ერთიანი და ზედმიწევნით ვიდეო ჩანაწერი, რომელშიც აისახება მისი პატიმრობის ყველა ასპექტი და მათთან დაკავშირებით განხორციელებული ქმედებები. 2015 წელს კვლავ პრობლემას წარმოადგენდა პოლიციის სამმართველოების უმეტესობაში შიდა პერიმეტრზე ვიდეო მეთვალყურეობის არარსებობა. აუცილებელია პოლიციის სამართველოების შენობების სათვალთვალო კამერებით აღჭურვა და ვიდეო ჩანაწერის შენახვა გონივრული ვადით, რაც დაკავებული პირის არასათანადო მოპყრობისგან დაცვის დამატებით გარანტიას წარმოადგენს. აღსანიშნავია, რომ 2015 წელს სახალხო დამცველის მიერ პოლიციის თანამშრომლების მხრიდან დაკავებული პირების მიმართ სავარაუდო არასათანადო მოპყრობის ფაქტებთან დაკავშირებით გაცემული 11 რეკომენდაციიდან 10 ეხებოდა დაკავებული პირის მიმართ ფიზიკური ძალადობის ფაქტებს, რომელიც განხორციელდა პოლიციის სამმართველოებში. მნიშვნელოვანია, რომ სამხრე ვიდეოკამერები და მანქანის ვიდეო რეგისტრატორებით აღიჭურონ არამხოლოდ საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლები, არამედ დეტექტივ გამომძიებლები და უბნის ინსპექტორ გამომძიებლებიც. ვიდეო ჩანაწერი შესაძლოა იყოს უფლების დაცვის საკმაოდ ეფექტიანი გარანტია, როგორც დაკავებული პირისათვის, ასევე პოლიციისათვის. საქართველოს სახალხო დამცველს მიაჩნია, რომ აუცილებელია პირის დაკავებიდან იმ მომენტამდე, სანამ იგი იმყოფება პოლიციის კონტროლის ქვეშ, ყველა შემთხვევაში მოხდეს სრული პროცესის ვიდეო ჩაწერა. დაკავებული პირის არასათანადო მოპყრობისგან დაცვის უზრუნველ საყოფად მნიშვნელოვანია დროებითი მოთავსების იზოლატორში მოხდეს მიმდინარე ვიდეო მეთვალყურეობის ჩაწერა და ჩანაწერების გონივრული ვადით შენახვა. საჭიროების შემთხვევაში ჩანაწერები ხელმისაწვდომი უნდა იყოს სპეციალური პრევენციული ჯგუფის წევრებისათვის. დოკუმენტაციის სრულყოფილი წარმოება. 2015 წლის მანძილზე განხორციელებული ვიზიტების დროს სახალხო დამცველის სპეციალური პრევენციული ჯგუფის წევრებმა მონიტორინგის განხორციელებისას შეამოწმეს დროებითი მოთავსების იზოლატორებში დაკავებულ პირთა საქმეები, პოლიციის სამართველოებსა და განყოფილებებში არსებული ჟურნალები. აღნიშნული დოკუმენტაციის შესწავლის შედეგად გამოვლინდა სხვადასხვა სახის დარღვევები და ხარვეზები, რომლის გამოსწორებაც აუცილებელია დოკუმენტაციის სრულყოფილი წარმოებისთვის. რიგ შემთხვევებში ვერ დგინდება, რა დროს იქნა პირი დაკავებული პოლიციის თანამშრომლის მიერ. გაურკვეველია დაკავებულის სამართველოში შეყვანის თარიღი, დრო, ასევე შემდგომში რა ბედი ეწია დაკავებულს. არეულია ჟურნალებში არსებული ნუმერაცია, არ არის მითითებული საათ და რა ვითარებაში მოხდა სამართალ დაღვევა. ზოგ შემთხვევებში კი გრაფები ჟურნალებში საერთოდ არ არის შევსებული. მონიტორინგის შედეგების მიხედვით დადგინდა, რომ აუცილებელია ადმინისტრაციული დაკავების ოქმის ფორმის სრულყოფა.
მასში სულ ყოფილი ინფორმაციის ჩამატების გზით და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს დროებითი მოთავსების იზოლატორების, პოლიციის ამართველოებისა და განყოფილებების თანამშრომელთა გადამზადება სწავლება.